Camera? Oui. Scene one shot, one take one. სცენარი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთან არის ძალიან ახლოს. როგორც სულიერად, ისე ყველანაირად. ჩემი ოცნება იყო, რომ ექიმი ყოფილიყავი და ფასოდ გამეკეთებინა ოპერაციები ხალხისთვის, აი გაჭირებული ხალხისთვის. გმირი არის ჩემთვის ძალიან სუფთა კაცი. უჭირს თავის ოჯახი ბევრამეს კარგავს, ოჯახსაც უჭირს, მაგრამ სწორედ არ შეუძლია და ვერც ცვლის, ეს სისტემა ვერ ცვლის. ძალიან ძლიერია ეს ადამიანი შინაგანად. მე პირველად მაქვს ბექასთან შეხება და ძალიან ზუსტად იცის რა უნდა. ეგ ძალიან ცუდა იშვიათობაა დღეს. ну и цоде зустат рагинда гзада гза ხდებოდი зато группе за профессионалов тихо сауса из марина калбатон вандалела ла супела супела да расавария оператори о сафрагетидан умечеся адамен The shooting is like a melody. It's difficult to say which moment you prefer in a melody. And except that, like usual, every shooting are very. You need to spend all your energy, and after how is manage that. But some special moments. I remember a lot of moments of funny moments, in fact, where people are very happy to be there. მე ფიქრობ რომ ძალიან შეკრული კოლექტივი იყო, რომელმაც ძალიან მაგროთ იმუშავა და ხელი შეუწყო შემშვილს ამ ფილმის გადაღებაში. არიან რეჟისორები, რომელიც იღებენ ფილმს და ამბობენ, რომ აი მე გადავიდე, ეს მაგაც საქმეა, მაგრამ მე ვთვლი, რომ მე არ გადამივიღე ეს ფილმი, გადავიღეთ ჩვენ. ყველა, აი ყველა წევრმა, ვინც იყო ჩვენმა ჯგუფმა. და ბედნიერი რომ კონტაქტი მუშაობ და ესენი რა თქმა უნდა მადლობის მეტი არაფერი არ აქვს. ყველას უნდოდა რომ კარგი ყოფილიყო ძალიან. ყველას უნდა რომ ყველაფერი კარგია. ამას უნდა მეაქვს, აი ყველას უნდა რომ ეს ფილმი კარგი გამოვიდეს. ბავშვები რომელიც უყურებენ ჩვენ ფილმს, რომ რაღაც დაითესოს ამ ბავშვებში სიკეთე, სიყვარული, პატივისცემა. მე მინდა რომ ეს ფილმი დარჩეს თაობებს. Так, а вот, собственно,